Acest întâmplător bisaparat și tânăm schimbătă și sărcevi concursis meure etapi gasa ubreva chatar da. Trava când urtânăm de băbaze utrebași mușau bisurvili ora sotstarva mukhala kem gamutqua. Întâmplător bisaparat își sajero samsa xuris piuro suprosis canmar tabit registrele boli concursante abidan didmanatilma verda agama copila și sabamisi sa calificatio mutxovnebi. Romelit stadgeni likna acest întâmplător bismier. Roland Sharashi zistkmit aplicația bisșepa se bise da gader ce bisșemdek meure etapze otsta xuti concursanti cadavida. Mat gasa ubre Baze საქართველოსა და აჭარის კონსტიტუციების, საჯარო სამსახურების შესახებ კანონისა და სამინისტროს დებულებით ცოდნა მოეთხოვებოდათ. Კონკურსის შედეგები 23 დეკემბერს გახდება ცნობილი. Საჯარო სამსახურში მუშობის დაწყებისათვის სავალდებულო არის ასე კი 21 წელი საქართველოს მოქალაქეობა და შესაბამისი განათლება, გარდა ამისა დაწესებულების მიერ, ხელმძღვანელის მიერ გინდება დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რაშიც გაიტერება ის ძირითადი ნორმატიული აქტები, რომელთაც უნდა სავალდებულოა კონკრეტული პოზიციის დასაკავებლად. Შესაბამისად, მთავრობის აპარატში გამოცხადებულ კონკურსისათვის დადგენილი იქნა ის ძირითადი საკვალიფიკაციო მოთხოვნები და ნორმატიული აქტები, რომელთაც უნდა მოეთხოვება სწორედ კონკურსანტებს გასაუბრების ეტაპზე. გასაუბრებაზე იყო ძალიან მისაღები ფორმით დასმული კითხვები, გასაუბრება ჩატარდა მისაღებ ფორმაში, არანაირი იქ გართულების ან კიდე რაღაც ისეთი მიუღებელი არაფერი არ ყოფილა, ყველაფერი იყო ნორმაში. Მე დიდი გამოცდილება მაქვს სახელმწიფო სამსახურებში მუშაობის და ფიქრობ, რომ ეს საკმარისია მისათვის.